ორი გაკვეთილის შემდეგ ამოვიდა დაცვა და შეკოთხობინათ ამრიგებლებს, როცა სწრაფად დაგვეცალა საკლასო ოთახები, ბავშვები გაგვეყვანა, ისე პანიკის გარეშე ვხილოთ, ჩვენ კი გვითხრა გაგვენდო, რომ ზარია შემოსული ბომბის შესახებო, ეს პოლიცია ამოსული, სკოლაში არ ყოფილა შეტყობინება, ასტორმეთში მისულა. ბავშვები შევეცადეთ, რომ უტკინეულოდ ჩამოგვეყვანა და მართლაც მოხდა. ბავშვები ვერ მიხვდნენ რაში იყო საქმე, პანიკა არ ყოფილა სკოლაში და ძალიან მალე რამოდენიმე წუთში მოხდა ევაკუაცია, ბავშვების გარეთ გამოყვანა. მას შემდეგ მუშაობენ გამნაღმელები და როგორც სხვა შემთხვევებში, ამ შემთხვევაშიც მშვიდობიანად დასრულდა ყველაფერი.